თუ რამდენიმე დღის წინ ბათუმისა შეიხედავდით და ინახავდით დრონზე გამობმულ 500 ბუშტის, რომელმაც ქალაქს გადაუფინა. იქამდე კი იყო მფრინავი ველოსიპედი, დროშები და ცნობილი ჰამაკი, რომელიც მთელმა მსოფლიომ გაიცნო. ასეთი ერთი შეხედვით ლამაზი სანახაობა არც ისე მარტივად შესაძლებელი დავალებაა, მაგრამ კოპტერისთვის ხო შეუძლებელი არაფერია. ასე რომ ამ ვიდეოში მოგიყვებით თუ როგორ ვაფრინეთ ბუშტები ბათუმში. გამარჯობა მეგობრებო, დღეს ძალიან საინტერესო ვიდეოს ნახავთ, რადგან საქართველოში ალბათ მხოლოდ ჩვენ ვაკეთებთ მსგავს სერვისს და ერთ-ერთი პირველი პროექტია დღეს და გვინდა ეს ყველაფერი გაგიზიაროთ. მოკლედ, ჩვენთან ერთად არის FlyCart 30, ტვირთამწედრონი, რომელიც უღლე ხახან შემოგვიერთდა კოპტერში, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია 30-40 კილოგრამი გადავზიდოთ ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე. არა აქვს მნიშვნელობა დანიშნულებას, ეს იქნება სამედიცინო საკვები, სამაშველო სამსახურებისთვის თუ ნებისმიერი ტვირთის გადაზიდვისთვისაც კი. დღეს შევატარეთ პირველ ტესტ FlyCart-ით, რომელთაც გავტესტავთ უშუალოდ ბუშტების აეროდინამიკას, თუ როგორ მუშაობს ეს ყველაფერი, როგორი იქნება მისი შესრულებისას ნიავის შემთხვევაში, ასე შემდეგ. ესეთი ტესტი სავარაუდოდ კიდე დაგვჭირდება და სულ რამდენიმე დღეში ჩავსწრებით მანქანაში, გავეშვებით ბათუმში და მოგვიწევს შევასრულოთ ეს პროექტი. ამ ყველაფერს გაგიზიარებთ დეტალურად, ამიტომ დარჩით ხაზზე. ეხლა კი მივიდე რაღაცა გაირკვა, შევხედა ბუშტების ამბავს და ჩაგერთვებით პერიოდულად. წავედით. DJI-ის ახალ delivery drones FlyCart 30-ს 30-40 კილოგრამი ტვირთის გადაზიდვა შეუძლია 16 კილომეტრის მანძილზე, რაც დამეთახმებით ნამდვილად ახალი სიტყვაა ამ სფეროში. ცოტა შორს გავუშვებთ და შემდეგ მესამე წერტილი ექნება მოვა ისევ აქ და გაჩერდება. და შემდეგ უკვე ხელით ჩავერთვებით, დავუშვებთ დამშვების სისტემით, ანუ ვინჩით ტვირთს, ჩაიხსნება, აწევს ისევ ვინჩი თავისთავად და დრონი დაждდება. ესტავს დავაკვირდეთ 5 მეტრამდე, რამდენად ნელია, ნახე რა. 16-ზე ავი. აი ხა დაიწყო. ო, სკერი! წავიდა. აი ეს არის 5 მეტრამდე. სიჩქარი არის იდეალური. 5 მეტრამდე ასევე კარგია ელემენტისთვის. ამ სიჩქარით ფრენის დრო გვინდა, იცოდეთ. 3 კილომეტრი გავლას მონდომებს, 6-ზე რო გაყვათ წუთიო. ეხლა მაინტერესებს გაჩერების პროცესი. ჩვენ სამზე გაჩერდება დაახლოებით. გაჩერდა. ცო. ცოტა წამოაკეთ. ჩემკენ, აი ეგრე. დაჩე. მისია შესრულებულია, მე მგონი ამჯერად პირველი ტესტისთვის იდეალური შედეგი იყო. მე მგონი 5 მეტრამდე არის იდეალური. ოჩა ძმი. ეგ არის, გათენდა. დილის 7 საათია და ეხა დაგვჭა ის რომ გამოვიდანოთ დრონი, ჩავალაგოთ ყველაფერი და გავეშვიროთ სხვიანი და მზიანი ქალაქისკენ. გავიდეთ. მოვიკმინე სამი ყოველთვის ეს რომ იყიდოთ ახალი ინდუსტრიული დრონია და ფანტომოქსას ჯობს. ეს გვექნება ტესტები იმედი მაქვს. სადაც ვიფრენთ პატარა დრონით, ვიფრენთ დიდი დრონით, ვიფრენთ მისით, ოღონდ და არახელით და გავტესტავთ ყველაფერს. რამდენი დრო დაგჭირდება, რამდენი ელემენტი დაგჭირდება, როგორ ანაირად. მოკლედ, ყველაფერს გავტესტავთ და შემდეგ უკვე მომზადებით ფალინდელი დღისთვის უშუალოდ ბუშტებით საფრენა. არ არის მარტივი ამბავი, იმიტომ რომ მაქსიმალური უსაფრთხოება აქ გასათვალისწინებელი, ძალიან ბევრი ადამიანი იქნება, მანქანა, დასახლებული ტერიტორია, ამიტომ მაქსიმალური სიფრთხილე, ესების გათვალისწინება და ესე ვთქვათ, ყველა პუნქტის კარგად შესრულება გვიწევს. ნაუდა ამ შემთხვევაში ჩვენს დაგვიჭერენ, ჩვენს დაგვიჭერენ და ტრიფონს დაიჭერენ. ამოვედით სანამ მეორე მანქანა უკვე უშუალოდ FlyCart-ით, ანუ დიდი დრონი შემოგვიერთება. ჩვენ მინი 4-ით პატარა ტესტს გავაკეთებ, ვაინტერესებს შენობების მაქსიმალური სიმაღლე, ტრაექტორია, ხედვა ახედან, დაჭერა და მთელი ამბები. ამიტომ ეხლა პირველს ვიჩვენ და მერე უკვე FlyCart-ით შემოგვიერთება და გავვლით მთელს გზას, რომელიც არის 3 კილომეტრიანი მონაკვეთი. Thank you.
ეს კავტეს კავტეს აფრენის წერტილი აფრენის წერტილი სპოთაშოვის ეგ ხვალა შეიძლება განმარტულებას თავი და რაგეგმითაც ჩამოვედით მე მოვედი აქ და შევცვალე რადიკალურად ეს გეგმა პილოტებისთვის უფრო მარტი ვიქნება ასე ფრენა ჩემი ჩართულობა მეგონი დღეს ამოიწურა წავა დავისვენებ აქ გვაქვს წონები, რომელსაც ხშირად გამოვიყენებთ ხოლმე თვითონ წედრონის შემთხვევაში და დაგჭირდება ხოლმე. ეხა გადავწყვეტ რა წონას ჩამოგიდოთ ბუშტების ქვემოთ, რადგან აეროდინამიკა გასათვალისწინებელია და ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ წონა მსუბუქია, რა ვიცი, 3 კილო იქნება, ალბათ მაქსიმუმ იზრდები გაბერილი ყველა, მაგრამ ქვემოდან ჭირდება დამძიმება. თან ისე უნდა დავამძიმოთ ქვემოდან, რომ დაბლა არ ჩანდეს რა, როგორც ტესტის შემთხვევაში ჩანდა. ამიტომ თვითონ ბუშტებში უნდა ჩაიმალოს და შიგნიდან ვაწყოთ სისტემას, თოქს და თოკის ფეში. ამას ოღონდ ბუშტებში ჩამალულს წონებს და ისე დავკიდებთ რა. მოგვედ ახალ ლოკაციაზე ცოტა პრობლემებია, ძალიან მაღალი შენობებია. ეხა ფიქრობენ ან გვერდია უარონ, ან სიმაღლე გავზარდოთ. უბრალოდ არ გვინდა რომ ეს ბუშტები, დიდი ბუშტები ძალიან მაღლა აღწევს და დაპატარებს. აი უფრო მასხავს ისე ნებულო. ძალიან საშიშია ეს ყველაფერი. ფენამდე აუცილებელია რუკაზე ზუსტად განისაზღვროს ტრაექტორია და ამიტომაც ბოლო დეტალები კონტაქტის წარმომადგენლებთან ერთად გავიარეთ. მათი მიზანია რომ ახალ ობიექტში ფარდაკლების სეზონი ეფექტურად გაიხსნას, ჩვენ კი გვინდა რომ ეს ყველაფერი პროფესიონალურად და რაც ყველაზე მთავარია, უსაფრთხოდ გავაკეთოთ. ტრაექტორია შევცვალეთ საერთოდ ეს ექსპერიმენტების შედეგად, აღმოჩნდა რომ მერიოტის გვერდით ცირცეზე ავფინდებით, მერე გადავალთ ტბის ტერიტორიაზე, მერე სანაპირო და სანაპიროდან შემოვალთ და დრონი გადმოვა კარფურის თავზე, გაჩერდება და აქედან უკვე ხელით მენუალით დავსვამთ. ანუ კარფურის მომდე პირდაპირ მისიით მოდის დრონი. როდესაც დრონი დატოვებს ნივთს, უშტებს თავისი წამოა ზუსტად ამ ლოკაციაზე და დაეშვება უკვე და დაჭდება. ეს ადგილის მე მიყვარე, location checker. ესთან აეროდინამიკაში როგორი იქნება ელემენტის მუშაობის როგორი იქნება სიმაღლე, სიჩქარე და ასე შემდეგ. და პლუს ვინჩის სიმაღლე, სამშვები ამწევი თოკის სიგრძეს, რომელიც არის 20 მეტრი დაემატება, დამატებითი ტროსის სიგრძე 5 მეტრი და ვაპირებთ რომ ამ დამატებით 5 მეტრით მოვიგოთ. სიმაღლე ჯერ თავიდან სტანდარტული სიმაღლე წამოვალთ და მე დაუშვებ უკვე 25 მეტრზე. დრონს იმიტომ რომ ლოკაციურად ისეთი ადგილია რომ დრონი გუჩვენი რომ ხაერში იყოს მაღალზე, ვიდრე დაბრუნდება. რიად საპასუხისგებლო ამბავი გვაქვს. პირველი ტესტია, შეგვაღამდა ამასობაში და ნახოთ რა მოხდება. ძალიან გვაინტერესებს და ყველა ძალიან აინტერესებს და მე ძალიან ნერვიულობ. ეს ჯოუ, მოკლედ ყველაფერმა კარგად ჩაიარა. პირველი სატესტო დღე დასრულდა. ყველაფერი კარგად არის, ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან რთულია ლოკაციურად და ქაურობა, იმიტომ რომ ძალიან სივიწროვეა და ძალიან აკურატულობა გჭირდება და გათვლა რაღაცეების, მაგრამ აი ეხავე სანამ შედგება ეს პროექტი უნდა ვთქვა და უნდა ვუთხრა მადლობა კონტაქტ ჰოუმს და კონტაქტს რომ გვენდო და რომ ეს იდეა მოუვიდა და შემდეგ გვენდნენ და აი ამ ხელა პროექტი გადაწყვეტეს რომ გაეკეთებინათ ჩვენთან ერთად. დანარჩენს უკვე ხვალე ნახავ, დილი ავდგები, კიდევ ტესტებს გავაკეთებ და შემდეგ უკვე შემოგთავაზებ ფენას და იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება. მასაა და აი ესე და ანუ ხები ეს რა იწყოს ეგა არა მარტივად და ბალანსი ანუ ნელი ტიპია რა და ეს ნელი ტიპი როა დრონი უხედავს თვითონ აქ დრონს ეკუნცია სვინგის რა და უჩერებს და ეს ორი სიმძიმე იყო ჯერ ერთი 3 კილო აქ იყო 10 კილო აქ და ესე შეგვდა პლუს ფაერს ძალიან ჭრის რა ფენის დღეს დადგა დილას ყველაფერი კიდევ ერთხელ გავიარეთ და გადავამოწმეთ რადგან დღეს შეცდომის დაშვების უფლება ნამდვილად არ გვაქვს ალბათ მაინც საშიშია
მოვიდა მისი შესრულების დრო, მეგობრებო. დიდი მომზადების შემდეგ უკვე ყველაფერი თითქმის მზად არის, სულ რაღაც 30 წუთი გვაშორებს მისის დაწყებამდე. როგორც ხედავთ, ბადეში გახვეული 500 ბუშტი მზად არის თავისი კონტაქტის ბანერთან ერთად, რომელიც დაგვემატა სხვათაშორის ტესტის შემდეგ და ასევე გუნდი მზად არის, დრონის მზად არის, ყველაფერი 2ჯერ და 3ჯერ არის გადაზღვეული და დუბლირებულია, ესე ვთქვათ, უსაფრთხოების ნაწილი და მაქსიმალურად ყველაფერია გათვალისწინებული. ვცდილობთ რომ ყოველნაირი რისკი გამოვრიცხოთ, მინიმუმამდე დავიყვანოთ და აი დამაგრებების ისეთ სახეობებს ვიგონებთ, რომ რაც შეიძლება ჰაერში არაფერი არ მოხდეს ასე ვთქვათ რა. ამიტომ ყველა დამაგრებას ეგრე გავაკეთოთ, ეს თარიღი პრობლემა არ იქნება. ხა ზედა დამაგრებას ეგრე ვაკეთებთ, რომ ყველაზე უარე შემთხვევაში წონა დარჩეს დრონზე და არ ჩამოვარდეს ყველაფერი. ეგ არის, ყველაფერი მზად არის, მეგობრებო, და ის გადაგვჩენია დავიწყოთ მისი შესრულება. ეხლა შევამოწმოთ დრონი საბოლოოდ და დავიწყოთ უკვე ჩაბმა და მისია. ზეც გამოვიდა. არ ვინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება. ესეც ასე მეგობრებო, ყველაფერმა კარგად ჩაიარა, როგორც მიხვდით და კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ნებისმიერი იდეა, რომელიც შეიძლება იყოს დრონთან დაკავშირებული, ტვირთის გადაზიდვასთან, ან ნებისმიერ კრეატიულ იდეასთან დაკავშირებული, მოგმართეთ კოპტერს, რადგან ჩვენ ვართ ის ტიპები, რომლებსაც ეს ყველაფერი ძალიან გვიყვარს და ასევე რა თქმა უნდა საქმის კუთხით მაქსიმალურად ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ უსაფრთხოება იყოს გათვალისწინებული და ბოლოს რა თქმა უნდა იდეა იყოს შესრულებული, რომელიც არსებობს. დიდი მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს, გამოიწერეთ არხი და შევხვდებით შემდეგ ტვირთის გადაზიდვაში.